Თბილისის რვა საჯარო სკოლის დირექტორები თანამდებობიდან გაათავისუფლეს ინფორმაცია სააგენტო ინტერპრეს ნიუსი ავრცელებს სააგენტოს ცნობით საუბარია იმ სკოლების დირექტორებზე, რომელთა მოსწავლეებმაც საატესტატო გამოცდების გაუქმების მოთხოვნით საპროტესტო აქცია გამართეს. აქციაში მონაწილე სკოლების დირექტორები გუშინ საღამოს განათლების სამინისტროს გენერალურ ინსპექციაში დაიბარეს და რვავე მათგანი თანამდებობიდან დაითხოვეს. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში მომხდართან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ. ინტერპრეს ნიუსი კი წერს, რომ დირექტორთა სამსახურიდან დათხოვნის შესახებ ინფორმაცია არც პედაგოგ და მეცნიერთა თავისუფალ პროფკავშირში აქვთ. ასევე ინტერპრეს ნიუსის ინფორმაციით განათლების მინისტრის ზეპირი მითითება მიიღეს კერძო სკოლების დირექტორებმა და პედაგოგებმა, თუ მსგავსი ტიპის აქციები გაგრძელდება და მასში მონაწილეობას კერძო სკოლების მოსწავლეები მიიღებენ, ასეთ სკოლებს 12 საათის ვადაში ლიცენზია შეუჩერდებათ. გარდა ამისა, მინისტრმა მკაცრი გაფრთხილება მისცა რესურს ცენტრების ხელმძღვანელებსაც, რათა მათ სკოლების დირექტორები გააფრთხილონ. თბილისის რამდენიმე საჯარო სკოლის მე-12 კლასის მოსწავლეებმა საპროტესტო აქცია გუშინ საატესტატო გამოცდების გაუქმების მოთხოვნით პარლამენტთან გამართეს.